Centraluri sarcheno komisia regionuli medis წარმომადგენლებისთვის ტრენინგებს ატარებს. Სწავლების ძირითადი თემები სარჩევნო პროცესში მედიის როლი და სარჩევნო კანონმდებლობის სიახლეების მიმოხილვა იყო. ტრენინგის მიზანია მედია საშუალებების წარმომადგენლებმა მიიღონ სწორი ინფორმაცია თუ როგორ უნდა მოხდეს მათი მხრიდან არჩევნების გაშუქება. Სასწავლო სემინარებს CESCO და სწავლების ცენტრის სისტემების საერთაშორისო ფონდის მხარდაჭერით საქართველოს რეგიონული მედიის ასოციაციისა და ჟურნალისტიკის რესურს ცენტრთან თანამშრომლობით ატარებს. აღნიშნული ტრენინგები მედიის წარმომადგენლებისთვის საქართველოს ყველა ქალაქშია დაგეგმილი. Training's mission is to reduce the risks from Trendel training Italian is still on the journal steps to scan Sakutrapit, Gamder Kitano, journal step, Artisada Menabirum scanets, Sasuka იღებს ინფორმაციას შესაბამისად ყოველის ტერმინი, ყოველის საკითხი რაც არჩევნებთან დღეს განსაკუთრებით აქტუალური არჩევნების თემა არის დაკავშირებული, ძალიან მნიშვნელოვანია რომ სწორად მივაწოდოთ ინფორმაცია საზოგადოებას,